არა რა ძმაო რა. არა ძმაო, იცი რას გეტყვი? აქ მაღალფართოვანი სიტყვები არ უშველის რა ძმაო რა, გაიგე? ფეხბურთს ძმაო, სტადიონები რო წაართვეს ძმაო. მინდვრები რო წაართვეს ძმაო, სად იყავი ძმაო? რატო არ გამოყვეტი ძმაო? ა? რატო მერე ძმაო? მე არ გამიგია ძმაო, რატო არ გამოყვეტი ძმაო? არა ძმაო, მასეთო. არა ძმაო. ეხლა გამოვედით ისინები რა. არა ძმაო, მასე. არა, არა რა არის ძმაო, არა, არა. მიყუჩებულები ხართ ძმაო თქვენთვის, ანუ თქვენ საქმეს აკეთებთ ძმაო, არა, უცბად რაღაც მოხდება ძმაო და გამოჯდებით რაღაც. არა ძმაო, მასე გაიგე? არა ძმაო, მასე. არა ძმაო. უნდა გამოხვიდე ძმაო და არ გეითამაშო, არ თამაშობ ტასი დაოკარი ძმაო. კარგი ლაპარაკე ძმაო ჩვენთვის. არა ძმაო, მასე. გაიგე? ფეხბურთის თამაში არაა ძმაო, ელარჯის ჭამა ძმაო. თქვენ გინდათ ძმაო რომ აქედანაც აი იმას მიკნათ და იქიდანაც ძმაო რა. არა, არა ძმაო მასე რა. გაიგე? აი კარგი, კარგი რა. ანუ ბოლო მითხარი რა ის რა ქვია იმას კაცო? აუ, ო, ინტერაქტივი მითხარი რა ბოლოს რა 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 რას იძახიან რა? რატო კაცო, რატო, რატო? აუ გაუკვირდა რა ძმაო, აუ გაუკვირდა რა, აუ ჩემი, აუ აი აუ ძმაო, კაი გეხუმრე ხო, კაი გეხუმრე, არა არა არ მინდა რა ძმაო, კაი არ მინდა რა გეხუმრე ძმაო რა, არა არ გინდა რა. არა ძმაო რა, კაი კაი ხო, კაი აუ ძმაო ვინა. ბოლო მაინტერესებს მითხარი რა, ისა რა ქვია ინტერაქტივი. ინტერაქტივი. მაინც და მაინც რა ინტერაქტივი. მაინც და მაინც ბევრს არ ვიკითხე. ა? მაინც და ბევრს არ რატო, ვერ ვხედავ რო. რატო? 60-40-ია ჩვენი ეს შედეგი. უკმაყოფილო 60? ხო, 60 უკმაყოფილოა. არა. ერთი წამი. ა 60 დადებითად თამაში. აა გაუკვირდა რა. არა, არ გამიკვირდა, ისე გაგიკვირდა რა. ვერ დავინახე და რატომ აბრალებ რაღაცებს მე პირდაპირ მეუბნები. არა, არ მეხუმრებ, იმიტომ რომ დღეს მე დამაბრალებ. რატო წაიყვა? ასეა ძმაო, გაიგე? თუ გამომივიდა ძმაო, თემურ ქეთმანიას პაროდია რა. გეიზიარე ძმაო, გაიგე? არა ძმაო, მასე. ვერ ნახავ ძმაო მარტო და დაალაიქე ძმაო, გეიზიარე რომ ბევრმა ნახო ძმაო. სად იყავი ძმაო, რატო არ იზიარებდი ძმაო ჩემ ვიდეოს აქამდე? არა ძმაო, მასე. აუ, აუ, აუ გაუკვირდა..